აჭარაში ამიდის გაუმჯობესებას 5 ნოემბრისათვის ელოდებიან. მანამდე კი რეგიონში ძლიერი ქარი და ინტენსიური წვიმა იქნება. აჭარის ჰიდროგრაფიის სამსახურის ინფორმაციით ზღვის სანაპიროზე შტორმის სიმძლავრე 4-დან 5 ბალამდე ხვალდღის ბოლომდე შენარჩუნდება. ქარის სიჩქარე წამში 10-15 მეტრი იქნება. ზღვაში შესვლელ არხებთან მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, რომელიც არხებს რეგულარულად წმენს. უამინდობის გამო აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტოში 45-მდე შეტყობინება შევიდა. სააგენტოს ინფორმაციით ქობულეთის მუნიციპალიტეტში რამდენიმე მეწყრული პროცესი დაფიქსირდა. ასამდე შეტყობინება შევიდა ბათუმის სახანძრო სამაშველო სამსახურში. დღესვე ბათუმის მერიაში გაფართოებული სხდომა გაიმართა, რომელსაც მერის სამსახურების წარმომადგენლები და ადმინისტრაციული ორგანოების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. ხვალსაღამომდე ვინარჩუნებ საშტორმო მდგომარეობას. ქარი იქნება სამხრეთ-დასავლეთის 10-15 მეტრი წამში ზღვა 4-5 ბალი, ნალექი იქნება წვიმის სახით. ხოლო 5 ნოემბრიდან ველოდებით სავარაუდოდ გამოიდარებს. ძირითადი სტიქიური შემოტევა გუშინ განვითარდა ბათუმის ტერიტორიაზე. დღეს დილიდან სტიქია განვითარდა უკვე ქობულეთის მუნიციპალიტეტში, სადაც რამოდენიმე კერა დაფიქსირდა სამეწყო კერები ლეღვაში. ადგილზე იმყოფება მძიმე ტექნიკა და აგვარებს უკვე. მობილიზებულია აბსოლუტურად აჭარაში ყველა სტრუქტურა. არ არის პარალიზებული აჭარაში ასეთი მიმართულებით მოძრაობა, გარდა გოდერძის უღელტეხილისა, სადაც 1 მეტროზე მეტი თოვლია მოსული და დროებით არის ჩაკეტილი გზა. მასშტაბი არ ყოფილა ისეთი, რომელიც ჩვენ ქონდა წინა პერიოდში. გაწმენდით სამუშოები ეხლაც მიმდინარეობს, რაც შეეხება არხებს და სხვასთან შემაერთებელ სანიაღური არხებს, სულ ყველა გაწმენდილი გვაქვს. ერთადერთი პრობლემა იყო ისევ და ისევ ჭაობის დასახლებაში, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, იმ დოზით და იმ დონით არ იყო, რაც ადრე გქონდა.